მადრიდიდან ჩართვით ვიწყებთ. ლუკა ხაჩიძე ჯერ ევროკავშირის სამიტებს, ახლა უკვე ნატოს ალიანსის სამიტს აშუქებს. მე მას მივესალმები. მას უკვე ჰქონდა დღეს რამდენიმე შესაძლებლობა ფორმულას მაყურებლის მეშვეობით ქართული აუდიტორიისთვის მოეთხრო, რა მოხდა დღეს მადრიდში, მნიშვნელოვანი და საინტერესო მთელი მსოფლიოსთვის და საქართველოსთვის. ლუკა, საღამოშვიდობის და გვითხარი, რა სიახლე გაქვს ქართველი მაყურებლისთვის. Yeah, Georgi, თამამად შეიძლება ითქვას, რომ თვალს ვადევნებთ ნამდვილად ისტორიულ სამიტს, რადგან უყურებთ, როგორ ფართოვდება ნატო, როგორ მუშაობს ღია კარის პოლიტიკა, რადგან უკვე არის მიღებული გადაწყვეტილება, რომ ალიანსს შეუერთდება ფინეთი და შვედეთი. დარჩენილია მხოლოდ ფორმალური ნაწილი, რაც გულისხმობს იმას, რომ 30 ქვეყნის პარლამენტმა უნდა მოახდინოს ამ გადაწყვეტილების რატიფიცირება. ისტორიულია ასევე ჩანაწერი ნატოს სტრატეგიულ კონცეფციაში, ეს გახლავთ დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს ალიანსის ნაბიჯებს მომდევნო 10 წლის განმავლობაში, სადაც რუსეთი დასახელებულია არა როგორც სტრატეგიული პარტნიორი, არამედ პირველი და ყველაზე აშკარა საფრთხე ალიანსისათვის. შესაბამისად, ნატო გადადგამს ყველა ნაბიჯს იმისათვის, რომ ეს საფრთხე გაანეიტრალოს. რაც შეეხება ამავე დოკუმენტში ჩანაწერებს ჩვენს ქვეყანასთან დაკავშირებით, ვკითხულობთ, რომ ალიანსი რჩება ბუქარესტის 2008 წლის სამიტის ჩანაწერის ერთგული, რაც გულისხმობს იმას, რომ საქართველო და უკრაინა აუცილებლად გახდებიან ნატოს წევრები, ის რომ ისევ არსებობს ღია კარის პოლიტიკა და ეს აქტიური მექანიზმია ნატოს მხრიდან, ასევე ის რომ ალიანსი კოალინდებურად მხარს უჭერს ასპირანტების ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. საქართველოსთან დაკავშირებით არც არსებობდა მოლოდინი სამწუხაროდ, რომ ღია კარის პოლიტიკის კუთხით ვიხილავდით რაიმე პრაქტიკულ ნაბიჯს, განსაკუთრებით იმ ფონზე, რა ვითარებაც ახლა არის ქვეყანაში შექმნილი და ასევე იმ ფონზე, როდესაც თავად ალიანსში არ მალავენ, რომ ძალიან ბევრი საკითხი ქვეყანაში მიმდინარე, ძალიან ბევრი პროცესი იწევს შეშფოთებას. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ სამიტის გამართვამდე დაახლოებით ერთი თვის წინ ჩვენ მაგალითად ვესაუბრეთ ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელს ხავიერ კოლომინას, რომელსაც არ დაუმალავს, რომ ნატოს შეშფოთებას იწევს საქართველოს მიმდინარე რეფორმების ტემპი, რომ ეს ცვლილებები არ მიმდინარეობს ისე, როგორც ამას ალიანსი ისურვებდა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი მიიღო დღეს ნატომ, ეს გახლავთ დეკლარაცია, სადაც საქართველოსთან დაკავშირებით ვკითხულობთ, რომ ქვეყანა ალიანსის მხრიდან მიიღებს პოლიტიკურ და ასევე პრაქტიკულ დახმარებას. NATO has strived for a better relationship with Russia for decades. ნატო 10 წლეულების განმავლობაში ცდილობდა ურთიერთობების გაუმჯობესებას რუსეთთან. ჩამოვაყალიბეთ ნატო-რუსეთის საბჭო, შევათანხმეთ ნატო-რუსეთის დამფუძნებელი აქტი, მოუწვით არაერთ ღონისძიებაში. 2010 წლის კონცეფციაში კი რუსეთი სტრატეგიულ პარტნიორად არის მოხსენებული, მაგრამ თავად რუსეთმა გადაუხია ნდობის და თანამშრომლობის გაუმჯობესების მცდელობას. გამოიყენა სამხედრო ძალა უკრაინის წინააღმდეგ. 2008 წელს იგივე გააკეთა საქართველოს წინააღმდეგ. შემდეგ კი მოახდინა ყირიმის ანექსია 2014 წელს. ომი არ დაწყებულა 2022 წლის თებერვალში, დიახ, 2014 წელს დაიწყო. რუსეთთან ურთიერთობა ყველაზე დაბალ დონეზეა ცივი ომის შემდგომ და უდაოდ ამაზე პასუხისგებელი რუსეთია. ჩვენ დავაჩქარებთ პოლიტიკურ და პრაქტიკულ მხარდაჭერას საქართველოსთვის ახალი პაკეტით, რომ დავეხმაროთ შექმნა შესაძლებლობები, გააძლიერონ სიმტკიცე, მათ შორის საქართველოს მონაწილეობის გაზრდით ნატოს კიბერცუთნებში, უსაფრთხოების კომუნიკაციების გაძლიერებით, გეგმავთ პერსონალის დამატებას სამეკავშირო ოფისში. რაც შეეხება წევრობის საკითხს, ხარს უჭერთ ყველა გადაწყვეტილებას, რომელიც დღემდეა მიღებული, მაგრამ თარიღებს ვერ დავასახელებთ. ნატოს მადრიდის სამიტი უკვე ხვალ დასრულდება. არსებობს ასეთი ინფორმაცია, რომ ლიდერები ამავე ფორმატში უკვე 2023 წელს ვილნიუსში შეიკრიბებიან. უკვე დიდი მადლობა. ვერ ვიტყვი, რომ განსაკუთრებულად კმაყოფილები ვართ, კმაყოფილი ვართ იმ ხრივ, რომ მართლაც დღეს, როგორც არასდროს, ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ხანია, დასავლეთი უკვე ერთიანია, უპირველეს ყოვლისა ტრის, ასე ვთქვათ, თვის სახელის დარქმევაში და ეს ის შემთხვევაა, როდესაც მთელი ეპოქა
რომელიც უკავშირდებოდა პუტინის მართველობას და გარკვეულ იმედებს რუსეთის დემოკრატიზაციის, ცივილიზებულ სახელმწიფო ჩამოყალიბების ისტორიას ჩაბარდა და ერთიანი დასავლეთი მიმართავს უკვე ყველა მის ხელთ არსებულ რესურს იმისთვის, რომ მთელი მსოფლიოსთვის არსებული საფრთხე ტერორისტ პუტინის სახით გაანეიტრალოს. სამწუხარო ის არის, რომ სწორედ ამ პროცესში ჩვენ ნატო სამიტზე უკვე ვთქვით კიდეც და შენს გაუსვი ხაზი შეიძლება და ქონდა გაცილებით უფრო დიდი და მაღალი მოლოდინები და ეს შანსი ხელიდან გაუშვით. ლუკა ხაჩიძე აგრძელებს მადრიდში ნატოს სამიტის დაკვირვებას და დამატებით სიახლეებს სხვა უკვე ფორმულას მაყურებელს ახალ ამბებში მოუთხრობს.